საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2833 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 281,491 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საფუძვლო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 69,000 ლარს გადააჭარბა და ახლა კი დროა მე ავამუშავო ჩვენ ლოტოტრონი, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხები. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებ და გავაბედნიერებ და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ვნახოთ, რა კომბინაცია შემოგთავაზებს დღეს ჩვენ ლოტოტრონი 2833 და გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი. მაშასე პირველი ბურთი გამოჩნდა და ეს არის 34. იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში, ვნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი. და მეორე ბურთი არის 7, საკმაოდ იღბლიანი ციფრი 7, რომელიც ძალიან აქტიურობს ამ ბოლო დროს. მესამე ბურთის ჯერია, ორი ბურთი უკვე გამოაბრუნა ლოტოტრონმა და აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ორი რიცხვის დამტყევის შემთხვევაში თქვენ მეხუთე საფუძვლო კატეგორიის მოგებული. ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 28. 34, 7 და 28. ვნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი. მაშასე დღევანდელი გათამაშების მეოთხე რიცხვი არის 23. გადავმეორებ 34, 7, 28 და 23. მაშასე ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 27. ესე დავასრულებ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმოთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 34, 7, 28, 23 და 27. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2833 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი 2833 გათამაშება. ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ამ თანხის მოგება შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლარად. ამისათვის უნდა ეწვიო ჩვენ საიტს loto.gg. ამ მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინოთ ჩვენი ბილეთები და გახდეთ ჩვენი მრავალრიცხოვანი გუნდის წევრი და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 845-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში გვყავს 3 მოგებული და მოგება ბილეთზე არის 130 ლარი. ველოცავთ ჩვენს მოგებულებს, ძალიან მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.